შვიდობისა. მოგესალმებით ყველას ვიფოსო სტუმრებო დამსწრე საზოგადოება. დიდი მადლობა პირველ რიგში ამ მოგზაურობისთვის. ჩვენ ვიმყოფებით წლის საუკეთესო მუსიკალური კლიპის დაჯილდოების ცერემონიალზე. დღევანდელ საღამოს გაუძღვებით მიშიკო ბუაძედან ჩვენი ერესი მაგა სამუშია. დღევანდელ საღამოს ჩვენ თქვენთან ერთად უნდა გავიზიაროთ ის დიდი სიხარული, რომელიც წლის საუკეთესო მუსიკალური კლიპის დაჯილდოების ცერემონიალზე კონცერტში მონაწილეებს ელოდებოდზე. არა რა თქმა უნდა მიშიკო გეთანხმები, ჩვენ მათი სიხარული აუცილებლად უნდა გავიზიაროთ. მაგრამ მოდით ამ წელს საზოგადოებას შევახსენოთ, თუ როგორი შინაარსის იყო ეს კონკურსი. სიამოვნებით. წლის საუკეთესო მუსიკალური კლიპი გახლავთ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, ტელერადიო კომპანია ოდიშისა და კომპანია ჯეოსენის ერთობლივი პროექტი, რომლის მიზანიც არის გამოამჟღავნოს მუსიკალური მონაცემების მქონე ახალგაზრდა შემსრულებლები და ხელი შეუწყოს მუსიკალური კლიპების შექმნასა და მათ პოპულარიზაციას. ტელევიზიო კონკურსი წლის საუკეთესო მუსიკალური კლიპი დაიწყო 2008 წელს და უკვე მესამე წელია აქტიურად გრძელდება. 2009 წლის საუკეთესო მუსიკალური კლიპი ტელერადიო კომპანია ოდიშის ეთერში გავიდა 1 აგვისტოს და გრძელდებოდა 31 დეკემბრამდე. და იმისათვის რომ ეს კლიპები ასე საინტერესოდ მოსულიყო თქვენამდე და სურვილი აღეძრა თქვენში რომ დაგემეს ჯერბინაც, ყველაფერი ამაში ჩაიდო ძალიან დიდი შრომა, რომელიც გაწიეს ქალაქისათვის კარგად ნაცნობმა და საყვარელმა პიროვნებებმა და ესენი გახლავთ ქალბატონი ნინო მანფორია, მუსიკალურ-კულტურული ცენტრ ოდიშის დირექტორი. ქალბატონი ნატა კემულარია და პროექტის თვალი, კადრი, მონტაჟი, ეფექტი, რაც გინდა თქვით, ბატონი ბესო ჯანჯღავა. დღევანდელ საღამოს მუსიკალურად აფორმებს ახლად შექმნილი ბენდი, რომლის შემადგენლობაშიც ზუგდიდის საამაყო ახალგაზრდები გახლავთ და რომელიც შეიქმნა მუსიკალურ ქორეოგრაფიულ ცენტრთან ოდიში და აპლოდისმენტებს უსახურებს ეს ყველაფერი. ბენდის შემადგენლობაში გახლავთ ლიდ გიტარა კობა მესხია, ბას გიტარა ბუბა სორდია, კლავიში ვერა ბიგვავა, სოლისტი ირაკლი ჯურგულია, დასარტყამი ინსტრუმენტი რამაზ გუნავა. ახლა კი თქვენ შეგიძლიათ ეკრანზე იხილოთ ვიდეო კლიპების კოლაჟი იმ კონკურსანტების მონაწილეობით, რომელთაც გადაეცათ დიპლომები და ფასიანი საჩუქრები პროექტში მონაწილეობისათვის. ყურადღება ეკრანს. კონკურსში მონაწილეები ქეთი ჭითანავა, მეგი ესართია, ბანანა ბეკუა, და ძმა თამთა და ლუკა ფიფიები. და ძმა საბა და სესილი ჯანჯღავები.
რომ თქვენს წინაშე წარმოდგენილ მონაწილეები დაჯილდოვდნენ და მათ დააჯილდოვებს ფოლკლორის ცენტრის მთავარი სპეციალისტი ქალბატონი ნონა კანკია და შალვა დადიანის სახელობის თეატრის დირექტორი ქალბატონი მაია კალანდია. გთხოვთ სცენაზე. ხო, თქვენი ხუხარი აპლოდისმენტების ფონდია. ეს ყველაფერი. პროექტში მონაწილეებს გადაეცემათ დიპლომები და ფასიანი საშუქრები კონკურსში მონაწილეობისათვის. და თქვენი ხუხარი აპლოდისმენტების ფონზე კიდევ ერთხელ ქეთვიჭი თანავა ემო კარაცხელია მეგი ესართია მანდენა ვეკუა დათმა თამთა და ლუკა ფიფიები დათმა საბა და სესილი ჯანჯღავები თიკო გაჭავა ვეკუია შონია მაშასე გრძელდება ჩვენი დაჯილდოების ცერემონიალი. მადლობს მონაწილეებო, ძვირფასებო, პატარებო და ლამაზებო. ახლა კი სცენა მინდა სრულიად დავუთმო ჩვენს ბენდს. ეს მათი დებიუტია, მოდით. მიულოცოთ დაბადების და ძალიან ხუხარი აპლოდისმენტები. ასე არა. მე მახსოვს თქვენ ისეთ დაშუქრავთ ხოლმე რომ აი ზანზარებს ეს ლამპიორი. მოდით, აბა, ხუხარი აპლოდისმენტები. აი, უკვე ვურდები, ძალიან კარგი. მაშასე, ბენდი თქვენს წინაშე.
მადლობა ვიდეოს. მე მგონი დებიუტი შედგა რას იყო. რა თქმა უნდა გეთანხმები. აბა მაყურებელი როგორ დაგვიდასტურებს დებიუტის წარმატება. ძალიან დიდი მადლობა. დავუბრუნდეთ კონკურსს მე მგონი, ხო? კიდევ ერთხელ მადლობთ ბიჭებო. ჩვენ ბენდს დავუბრუნდებით ისევ აუცილებლად. მე მგონი დროა. დროა? მე თანხმები, რომ აღნიშნო. ლევანდელი კონკურსი განსხვავებულია. რას ველაპარაკებთ? გეთანხმები, რას გელაპარაკები და მოკლედ ახალი ნომინაცია გვაქვს და ეს ნომინაცია გახლავთ ფავორიტები. ძალიან კარგი, ბაშ. თქვენი ყურადღება ისევ მინდა მივაყო ეკრანს, რათა წარმოგიდგინოთ ჩვენი კონკურსის ფავორიტები. და ესენი გახლავთ. ვეფია შონია. თიკო ყაჭაბა. საფა და ლუკა ფიფიები. Banana vegua. ურიკა კაკაჩია. მადლობთ. ვეფია მოიწია ჩემთან? ვეფია შონია. ვეფია შონია გახლავთ ფავორიტი ჩვენს პროექტში და ის გახლავთ რესტორანის სამეფოს ფავორიტი და მას დააჯილდოვებს პირადად რესტორანის სამეფოს მენეჯერი გალბატონი მაყვალა ბუტკარაძე. გყავთ სცენას და თქვენი უხარე აპლოდისმენტები. აუცილებლად. თქვენი აპლოდისმენტები აწდება. წმინდა გიორგის ხატით. ასევე აღსანიშნავია თქვენი აპლოდისმენტები. აქვე სიურპრიზი. რადიო ოდიში პლუსის ფავორიტი გახდა თიკო